საქართველოს ბანკი ყოველთვის ცდილობს თავის მოხმარებას შესთავაზოს თანამედროვე ტექნოლოგიებზე დაფუძნებული პროდუქტები. მე გავანონსეთ ბიომეტრიაზე დაფუძნებული სახე-სამოცნობი სერვისი, რომელიც საშუალებას მისცემს მოხმარებელს მეტროთი მგზავრობის საფასური გადაიხადოს სახე-სამოცნობი სერვისის საფუძველზე. მოხმარულს განაცხადოთ, რომ ეს ტექნოლოგია, რომელიც საქართველოს ბანკმა დღეს დაანონსა, არის მხოლოდ მეოთხე რეალიზაცია მსოფლიოში და ჩვენ ვართ ერთ-ერთი პირველი ბანკი, რომელმაც ეს მოსახურება შესთავაზა თავის მოხმარებელს. Another significant trend going on now is biometry. Biometry allows seamless consumer experience when we have 100% sure authentication, not burdened by usual ways of authentication that are used normally. So these two trends combined summed up into an exciting solution that Bank of Georgia is launching today. Visa is really happy to support.